მე ვარ ელენე ქაიხოსროშვილი, ვარ ადამიანის უფლებების იურისტი და ვმუშაობ ქალთა უფლებების მიმართულებით, კონკრეტულად სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ უფლებებზე. სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა და მასთან დაკავშირებული უფლებები მოიაზრებს იმას, რომ საზოგადოებამ და სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ადამიანის ჯანმრთელობაზე სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობის ჭრილში, რომელშიც მოიაზრება არამხოლოდ ფიზიკური ჯანმრთელობის თვალსაზრისით კეთილდღეობა, არამედ ზოგადი კეთილდღეობა, ანუ ფსიქიკური ჯანმრთელობა, ის რომ ადამიანს ჰქონდეს დამაკმაყოფილებელი, ძალადობისგან, ძალდატანებისგან, ზეწოლისგან თავისუფალი სექსუალური ცხოვრება და რეპროდუქციული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ყოველგვარი ზეგავლენების, ძალდატანების, ძალადობის გარეშე. სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე ასეთ საკითხებს ყურადღება ფიქრობ, რომ ნაწილობრივ ექცევა, მაგალითად, როდესაც საუბრობთ ხოლმე რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ უფლებებზე, ძირითადად ის პროგრესი, რაც ხდება სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე, არის დედათა ჯანმრთელობის მიმართულებით. თუმცა ესეც ხარვეზიანია სამწუხაროდ, მაგალითად, განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ქალის ჯანმრთელობას ორსულობის განმავლობაში და არა მაგალითად მშობიარობის შემდეგ მის ფსიქიკურ მდგომარეობასაც ასევე უმნიშვნელოვანესია. ბევრი პრობლემაა დედათა ჯანმრთელობის მიღმა სხვა საკითხებზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არგუმენტი, რაც მე პირადად მაქვს და ჩვენ ყველას, ვინც ამ საკითხებზე ვმუშაობთ, თუ რატომ უნდა იყოს სკოლებში ინტეგრირებული ადამიანის სექსუალობის შესახებ განათლება, არის ის, რომ ბავშვს ზუსტად აი ქონდეს უნარი ამოიცნოს, როდის არის ძალადობის მსხვერპლი, როდის ირღვევა მისი პირადი სივრცე. მას აქვს უფლება, რომ იმ შემთხვევაში, თუ მისი ნების საწინააღმდეგოდ მის დაუკითხავად არღვევენ მის პირად სივრცეს, ეხებიან, ამაზე ფას ხმა მაღლა გამოხატოს რაიმე სახის პროტესტი, ხო? ამ შემთხვევაში არ არის საკმარისი მხოლოდ და მხოლოდ ზედაპირული ინფორმაციის მიწოდება ბავშვებისთვის, ვის უნდა მიმართონ, როდესაც ხდებიან ძალადობის მსხვერპლები, იმიტომ რომ რეალურად ძალადობის განმარტებასთან დაკავშირებით გვაქვს პრობლემა. ბავშვებმა არ იციან ხშირ შემთხვევაში, რომ ისინი არიან ძალადობის მსხვერპლები, იმიტომ რომ ძალადობა არ არის მხოლოდ კლასიკური გაგებით ფიზიკური ძალადობა, ხდება ფსიქოლოგიური ძალადობა, გარკვეული მანიპულაცია, განსაკუთრებით როდესაც ბავშვები არიან პატარები, ხო? და ეს რისკები, რომ ავიცილოთ თავიდან და მათ განუვითაროთ რაღაცნაირად იმის უნარები, რომ ამოიცნონ, როდის ხდებიან ძალადობის მსხვერპლები, აუცილებელია რაღაც გარკვეული ფორმით განათლების ამ კომპონენტის შეტანა სკოლებში. ნუ არსებობენ გარკვეული ანტიფემინისტური და ანტიგენდერული ჯგუფები, რომლებიც რაღაც თავიანთი რადიკალური მიდგომებით ცდილობენ წარმოაჩინონ თითქოს განათლების ეს კომპონენტი, რაც ახლა ჩვენ საუბრობთ, მოიაზრებს რაღაც გარკვეულებას. რეალურად არსებობს მტკიცებულების და დაფუძნებული კვლევები, რომლებიც ამტკიცებს, რომ საზოგადოების იმ ნაწილში, სადაც ხდება სკოლებში განათლების ამ ასპექტის ინტეგრირება, მოზარდები უფრო დიდ პასუხისმგებლობას იჩენენ, მაგალითად სექსუალური ცხოვრების დაწყების მიმართ, უფრო ავადებენ დროში და უფრო უსაფრთხო კავშირებით აქვს. საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ ისინი წინააღმდეგები არიან, რომ ბავშვებს ჰქონდეთ მეტი ინფორმაცია ასეთ საკითხებზე, მე ვთვლი, რომ ისინი რეალურად გულისხმობენ, რომ ისინი არიან წინააღმდეგი, რომ გოგოებს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ალბათ ყოველთ გაგვიგია, რა მიდგომები არსებობს საზოგადოებაში ბიჭების მხრიდან სექსუალური ცხოვრების დაწყების თვალსაზრისით, ხო? ანუ პირიქით ძალდატანებითი ხასიათი აქვს ამას. ვიცით, რომ 14-13 წლის ბიჭი ბავშვები რაღაცა მოზრდილი მეგობრების მხრიდანაც ხდებიან ხოლმე ბულინგის მსხვერპლი, თუმცა უკვე არ აქვს სექსუალური ცხოვრება დაწყებული და ასევე რაღაცნაირად უბიძგებენ ხოლმე ისინი ხშირ შემთხვევაში ამ ბავშვების მხრიდან გაუცნობიერებლად, რომ დასრულ ადამიანებთან დაიწყოს სექსუალური ურთიერთობა, რაც ცხადი არის ძალადობა და პირდაპირ სისხლის სამართლის კოდექსში წერია, რომ 16 წელს მიუღწეველი ბავშვი, როდესაც აქვს სექსუალური ურთიერთობა დასრულ 18 წელს გადაცილებულ პირთან, ეს არის ის დასჯადი. აი ეს ჯგუფები, რომლებიც წინააღმდეგებიან სექსუალობის შესახებ განათლების შეტანას სკოლებში, რეალურად ისინი ცდილობენ ქალის სხეულის კონტროლს და ქალის სექსუალობის კონტროლს. ბოლო დროს სამწუხაროდ საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა რამდენიმე ძალიან ტრაგიკული შემთხვევის შესახებ,
პირველ რიგში იმის აღნიშვნა მინდა ამასთან დაკავშირებით, რომ მოზარდი გოგოების მიმართ სამწუხაროდ საზოგადოების რაღაც გარკვეულ ნაწილს აღმოაჩნდა ისეთივე მიდგომა, როგორ არასამართლიან მიდგომასაც იყო იჩენს ხოლმე დასრული ქალი მსხვერპლების შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ თქვა მოძალადე მხარე იყოს დასრული ადამიანი, კაცები ამ შემთხვევაში, მაინც მოზარდ გოგოზე გადმოვიდა რაღაცნაირად პასუხისმგებლობა, რომ აი მან არ იცოდა, როგორ მოქცეულიყო კაცთან, ისე რომ არ გამხდარიყო ძალადობის მსხვერპლი. დედაზე იყო ასევე აქცენტი, ხო, რომ დედამ, ასე ვთქვათ, საკმარისი ყურადღება არ გამოიჩინა, საკმარისად ვერ დაასწავლა თავის შვილს, როგორ არ გახდეს დასრული მამაკაცის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი. ძირითადი აქცენტი არის ხოლმე გადასული იმაზე, რომ აუცილებლად სათანადოდ სრული სიმკაცრით მოხდეს მოძალადის დასჯა, რაც ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ხოლმე ძალადობის მსხვერპლებზე ორიენტირებული ზრუნვა. აუცილებელია, რომ ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ რეალურად მხოლოდ იმაზე დასჯაზე ორიენტირებულ პოლიტიკას რომ გავყვეთ, ეს ძალიან უმარტივებს სახელმწიფოს საქმეს, იმიტომ რომ მოძალადის დასჯა და მტკიცებულებების შეგროვება ძალიან მარტივია იმასთან შედარებით, რომ თქვათ ძალადობის მსხვერპლის რეაბილიტაცია მოახდინოს. ტაბუებიდან გამომდინარე, რაც ზოგადად ქალის სექსუალობის მიმართ და რეპროდუქციული ჯანმრთელობის მიმართ არსებობს, სამწუხაროდ ძალიან ბევრ ქალს უხერხულება ხოლმე გოგოსაც და ქალსაც საკუთარი რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე და გააქეთა გამომდინარე რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ პრობლემებზე საუბარი. საბედნიერად დღესდღეობით უკვე გაჩნდა იგივე სოციალურ ქსელში რაღაცა პატარ-პატარა სივრცეები, სადაც ქალები არ ერიდებიან ამაზე საჯაროდ საუბარს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტაბუს მოხსნა იმისთვის, რომ რეალურად როდესაც ჩვენ ნებისმიერ პრობლემაზე, იქნება ჯანმრთელობის თუ სხვა სახის პრობლემა, არ ვსაუბრობთ, ამით მომავალში გრძელვადიან პერსპექტივაში უფრო და უფრო ვართულებთ ამ პრობლემას.